თოლის ბაბუამ მაგარი საჩუქრები მოუტანა ბებოს, ნიკას, გიოს და დათუნას. ეგ შეუთამაშდა. ნიკა, რას აკეთებ? მოდი, რას აკეთებ? ლამაზი ბიჭი ხარ. და ეს ყველაფერი როდია? კიდე, ახლა მე და დედიკომ გაიკეთეთ საჩუქრები ბავშვებო. მე და დედიკომაც გაიკეთეთ საჩუქრები. ახლა ახალი საჩუქრები. მოდი ნიკა. კიდე არის საჩუქრები. ყველაზე მაგარი ახალი წელი. ორი საჩუქრები? გამოდით, აქეთ ბავშვებო, გამოდით, დედიკო გამოგიტანს ახლა ჩვენ საჩუქრებს. ნუ დახტიხართ? ვა! მიეცი თავიანთი საჩუქრები ბავშვებო. ეს არის დათუნა. ვა! აუ, რა მაგრე. აა, ეს ჩამოიტანე ჩინეთიდან. გიო. ნახე რა, გიო, დათუნა ვაფშე მაგარითად ნიკას ახალი რა არის ნიკა ეგა? ნაუშნიკები. უა, ყურსასმენები არის ახალი? შენ კვარაცხელიას ფორმა? ჩაიცვი ბიჭო, საქართველოს ნაკრების ფორმაა ეს კვარაცხელიას. ზედ ჩაიცვი მაგაზე. მოდი გიო. აუ, დათოს რობოტია ესა, დათო! შეიძლება ის გავაკეთო. ეს უნდა მოახსნა, ეს. ხო. აუ. ბიჭო! შეგეძლო უფასოდ რო შეხვალ პრომოკოდი. ეგ არა, ეგ სხვა არის. დათუნას ახლა რატო არა? არ არის, ის სხვანაირი არის, დააკვირდი. რატო არა? არ ვიცი. გათიშა ეტყობა. აუ, დათო, რა მაგარი მანქანაა, დათო! ჩვენ ხომ ჩანვართ დედა? კვარა ჩაიცვი? არ ჩაიცვი? ა? არ იცვი კვარას ფორმას? აუ, რა მაგარია, დათო! რა მაგარი მანქანა, აა! რობოტია ეგა, რობოტი, დათო, უყურე, დათო, უყურე, უყურე, უყურე. უყურე. აა, ის უნდა მოხსნა ეს, დაიცა, დაიცა. დაიცა.